პაციენტები ადრეულ ეტაპზე დაავადების დაწყებისთანავე პირველი ერთი ხუთი წელი მაინც ვერ გძნობენ ამ გართულებებს, ასე ვთქვათ, ვიზუალურად ვერ ხედავენ. ამიტომ ხდებიან, რომ გონიათ, რომ ეს, ნუ, არაუშავს და მირჩევნია ასე ვიქეიფო. ჩვენ მაყურებლებს ეს ალბათ ეცნობათ ეს ფრაზა, მამაკაცების ხრი, რომლებიც იძახიან, არ მინდა ეხა მირჩევნია ვიქეიფო, ვიდრე მოუკუტე შიმშილით, ასე ვთქვათ. ამიტომ ჯობია, რომ სულ აფრთხილებთ პაციენტს და ყველა ენდოკრინოლოგი აფრთხილებს, რომ ადრეულ ეტაპზე ნორმალური შაქრის დონე იწევს გადასროლას, ასე ვთქვათ, ამ გართულებების წლების იქით. ანუ გადავადება ხდება. გადავადება ხდება, დიახ. ამიტომ თუ გლიკემია და შაქარი არ არის მოწესრიგებული, ადრეულ ეტაპზე შეიძლება მოხდეს ინფარქტი. ზოგ შემთხვევაში პაციენტმა არც კი იცის. ასე ვთქვათ, როდესაც მწვავეს მდგომარეობა და ხდება კლინიკაში, ანუ ეს შეიძლება იყოს ინფარქტი, ინსულტი. აი, მაშინ ვლინდება ეს მაღალი შაქარი და რომ აქვს დიაბეტი, ეს არც კი იცო და შეიძლება ლატენტურად მიმდინარეობდა და თქვათ არც იზომავდა ამ შაქარს, ან არ აქცევდა ყურადღებას ამ სიმპტომატიკას. ამიტომ ვფიქრობ, რომ იქ სადაც ვლინდება დიაბეტი, უბრალოდ იცვლება ცხოვრების ნირი და მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმა ეს რაღაცნაირად გაითავისოს. რა თქმა უნდა, დიეტოთერაპია და ფიზიკური აქტივობა, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ დაავადების, ვთქვათ, გართულებების დაღწევაში. იმიტომ ფიზიკური აქტივობა თუ არა და ის კალორაჟი მიღებული თუ არ დახარჯა პაციენტმა, ფაქტიურად ის გლიკემია ვერ მოწესრიგება. რა თქმა უნდა, შაქარსაც, მაგრამ ეს ერთ-ერთი პირველი ორი პუნქტია და მეორე უკვე ტაბლეტოთერაპია და ინსულინოთერაპია.